ხელაჩაურის სასამართლოში შუახევის კულტურის ცენტრის ყოფილი უფროსის ვახტანგ ბერიძის საქმის არსებითი განხილვა გაიმართა. სხდომაზე ბრალდებისა და დაცვის მხარის მიერ წარმოდგენილი მოწმეები გამოკითხეს. Процес ვახტანგ ბერიძესთან ერთად ცენტრის ახალი დირექტორი მაკა მაკარაძეც დაესწრო. მოპასუხე მხარემ პროცესზე შუამდგომლობა დააყენა და სხდომის გადადება ითხოვა. შეგახსენებთ, შუახევის გამგებელმა გათავისუფლების მოტივად ბერიძის მიერ ხელშეკრულების პირობების დარღვევა და ყოფილი დირექტორის მიერ სოციალურ ქსელებსა და სატელევიზიო სივრცეში გაკეთებული განცხადებები დაასახელა. Пиро имас რომ დავიცვა გამგებლების ინტერესები, რადგან ვახტანგ ბერიძის გათავისუფლება მოხდა სრულიად საფუძვლიანად და ფიქრობ სასამართლომ არ უნდა დააკმაყოფილოს არჩე. ორგვარი ნებართვის გარეშე მიუხედავად გამგებლის აკრძალვისა, მაინც ფიქრობდა გაემგზავრა საზღვარგარეთ, კერძოდ იტალიაში. იქ დაყო 5 დღე ამდენადაც მახსოვს და ეს არის შრომით ხელშეკრულების უხეში დარღვევა, რამაც შექმნა საფუძველი მისი გათავისუფლების. საქმესი არსებობს ყველა სამართლებრივი სახის მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ ვახტანგ ბერიძეს დისციპლინური გადაცემა არ ჩაუდენია, არამედ იგი წლების განმავლობაში იყო ყველაზე წარმატებული კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი და მის მიერ რაიმე სახის გადაცემას ან დარღვევას ადგილი არ აქვს და ეს არის მხოლოდ სხვადასხვა ნიშნით განთავისუფლება.